ქალის სტილსა და ინდივიდუალობას ბევრჯერ სწორედ ესოდენ მნიშვნელოვანი წვრილმანები განსაზღვრავს. მათ შორისაა განუმეორებელი ცხვირსახოცი, რომელიც ჯერ კიდევ ანტიკურობიდან მოყოლებული შეყვარებულთა საიდუმლო ნიშნად ითვლებოდა. აბა, ოტელოც გაიხსენეთ. ცხვირსახოცის გამოიცობით როგორ უმოწყალოდ გასწირა საყვარელი ქალი. ხო და რა კი ცხვირსახოცს ასეთი დატვირთვა აქვს, იმოქმედეთ მისი ამორჩევისას ტელერეცეპტის მიხედვით. ცხვირსახოცის ფერთა სიუხვე იძლევა სასიამოვნო განწყობილებას თქვენ სტილში და წარმოაჩენს ინდივიდუალობას. ყველა შემთხვევაში შეარჩიეთ თქვენი ტანსაცმლის შესაბამისი ცხვირსახოცი. ქალბატონებმა, რომლებიც უპირატესობას ანიჭებენ კლასიკულ ორნამენტებს, ისინი ვიც მზრუნველები და ერთგულები არიან, უნდა აირჩიონ ვიწრო ზოლიანი ცხვირსახოცები. სადა ნატურალ ფერებიანი ცხვირსახოცი მიზანშეწონილია მოწესრიგებული მეოჯახისა და ჩინოვნიკი ქალბატონებისათვის. ყვავილებით მორთული, ნაქარგი ცხვირსახოცები უნდა იხმარონ რომანტიკულმა, გულღია და მეოცნებე მანდილოსნებმა. ის ასევე კარგად ესადაგება შემოქმედებითი და არტისტული ბუნებით დაჯილდოებულთ. თუ თქვენ ბეჯითი და დაუღალავი მუშაკის ან თავმოყარე მიზანსწრაფული ქალის იმიჯს იქმნით, რეკომენდირებულია წინწკლიანი ცხვირსახოცი. ვისაც საინტერესო საქმე და უცნაურობები უყვარს, სახიანი ცხვირსახოცები დაგვშვენდებოდათ. პატარა ფიგურებიანი ცხვირსახოცები მეტად ექსტრავაგანტულ თამამ ქალბატონებს შეუძლიათ შეიძინონ. სამკუთხა, რომბის მოყვანილობის ეგრეთ წოდებული ავანგარდული ცხვირსახოცები თქვენს სტილსა და განუმეორებლობაზე მეტყველებს. ხავერდისა და აბრეშუმის ორნამენტებიანი ცხვირსახოცები მაღალი საზოგადოების ქალბატონებისთვისაა განკუთვნილი. ასე რომ, ცხვირსახოცის ამორჩევისას ისარგებლეთ ტელერეცეპტის რჩევებით და დაიმახსოვრეთ. ესოდენ მნიშვნელოვანი წვრილმანით სწორედ თქვენი პრესტიჟულობა განისაზღვრება. აქციეთ იგი თქვენი გულისწორის საიდუმლო ნიშნად.